თუ ჯერ კიდევ არ იცით რა აჩუქოთ სიყვარულის დღეს მეუღლეს ან შეყვარებულს, ეს ორიგინალური იდეა ნამდვილად გამოგადგებათ. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ შეცვალოთ შიგთავსი და ის პროდუქცია მოათავსოთ, რაც თქვენ საყვარელ ადამიანს გაახარებს. ახლა კი დეტალურად ვნახოთ თუ როგორ შეიქმნა ეს სილამაზე. თანამ თქვენ შეაგროვებთ პროდუქციას მსგავსი სასაჩუქრე ყუთის შესაქმნელად, ერთ-ერთ თქვენგანს აქვს შანსი, რომ გახდეს სწორედ ამ ყუთის მფლობელი. ამისათვის ნახეთ ვიდეოს აღწერა, რომ გაიგოთ თუ რა წესები უნდა შეასრულოთ იმისათვის, რომ გახდეთ მსგავსი სილამაზის მფლობელი.